რაღაც მაინტერესებს ეხლა საით უნდა წავიდე? მომე. მარჯვნივ თუ მარცხნივ? როგორ ხართ ჩემო მეგობრებო? მე ცუდად ვარ. ძალიან ცივია. ცივა? ხალხო. დამისკრინავენ როგორ ჭამარ აი. იცი რა მაინტერესებს? თქვენი დახმარება მჭირდება ახლა, ანუ ძალიან დიდი გადაწყვეტილება უნდა მივიღო ამჟამად. ის 25-იანები თუ რა ქვია იმას? წინ არის, წინ. ხო და ანუ აქეთ უნდა წავიდე, ზევით არის ასახოვი და ქვევითა. რომელ ადგილას მარჯვნივ თუ მარცხნივ დამიწერეთ, გეხვეწები. მე რა ხარ? შენ საიდან ის? გავდივარ ყველაზე. ეს გო გამაგიჟე. ჩავიწერეთ როდის რაო? სამში ბრუნდებით. მანამდე აგერ ვდერს კავთ იქ, ბაკურიანში ვართ. ჩემი ხუთიაბეთ. მეგობრებო, ეხლა რაღაცას განახებთ რა და ნუ. მარიამი ხო დიოა. სლეი. და რა ვიცი. კიდე რევს იძახიან ხოლმე? ჰა? რა ვიცი, მე ხო დედოფალი ვარ ხო და გადავწყვეტე რომ ხალი რისი ქალია თუ არ შეუძლია დამანახე? თუ არ შეუძლია ქუსლებში სიარული, ქუსლებით სიარული რა და მე გადავწყვეტე რომ ბაკურიანში ცვლიდი ქუსლებით და დავდივარ ქუსლებში. ეხა ნახეთ. ოუ, მარიამ ნახეთ თოვლი ჩემ თავზე. ეხა ნახეთ რა, მაგარი გაღადაოთ. ანუ არა, არა, ეგ არ უნდა მეთქვა, ბოდიში. ხელი მომკიდე, მაგრად მომკიდე. აი, ეგეთი მწვდივა არ ვარ. ეხა ნახეთ რა ხდება რა, ანუ მე და მარიამი წამოვიდით ბაკურიანში და რავი, ჩავიცვი, ეხა ძალიან თბილად ჩავიცვი, მეთქი არ შემცვიდეს თუ რაღაც ეგეთ. ფეხებში რაღაცა სამი ნასკი ამოვიცვი. ყელამდე მაქვს ნასკები ამოჭერილი რა, უკვე რა, ანუ აქამდე აი ყელშიც მიწერს ჩემი ძველი ნასკები, ხო ხვდებით და ამ ყველაფერს ვაკეთებ და უცებ მარიამი იჩითება და მეთქი მედი მარი გამოიცვალე თქო რა. აი მე რა ცივა ღმერთო, ვაუ. მარი გამოიცვალე თქო და ამ დროს მარიამი ეხლა განახებთ რითი მოდის. მოიცა? აი ეს რა ქვია ის რო ყავს დივას და სლეი ქალი რო აი ნახეთ უყურეთ აი ბაკურიანში დადის აი ესეთი რაღაცეებით უყურეთ წვეტიანი არა კი გიხდება მაგრამ უყურეთ ხალხო გამაგიჟა უნდა ამაყობთ რა ესეთი სლეი დივა არის შენთან რომ ხო და ქუსლებით ამის გასამართლებელი საბუთი ისაა ამ ყველაფრის რომ ქალს უნდა შეეძლოს რომ ყველგან იაროსო ვაიმე ღმერთო ჩემო რა იყო რა აქ ძალიან სიცივეა მარი ხო რას ფიქრობ ძალიან რაღაც უნდა მოვიფიქროთ გონი მე და შენ. ხო და მიბერავს იმენა ჰაერის სახეში გამეყინა ცხვირი. რატო ხცივა ვერ გავიგე. მოდი 2000 კაცი გვიყურებს, მიესალმე. გამარჯობა. ესე იგი დღეს წეგან მარიამს ვეუბნეოდი რას. რომ მეთქი ეხლა მომენტში რაღაცა სენდვიჩებს ყიდულობდით. მოუყვე ეგ ხალხს. ჰა? მოუყვე. სენდვიჩებს ყიდულობდით და დადგა მარიამი და იძახის რომ ეხა ესე იგიო მე მინდაო სენდვიჩიო და რამდენი მეთქი ანუ მსუქანი ვარო ყალყო მიშველეთ ანუ რა გავაკეთო მითხარით ანუ რამდენი სენდვიჩი გინდა მეთქი ვეუბნები მეთქი 1 2 3 რავი იქნება რავი მოგინდეს ხო და რამდენი სენდვიჩი მიირთმევ თქო და ანუ მსუქანი ვარო ანუ ეგრე გამაგიჟა ვაიმე ჯერ რაღაცა 2 საათია ჩამოვედით არა 2 არა 1 3 4 მაგრამ ხალხო მაგიჟებს ეს აუ ნახე რა საყვარლად მაქვს წამწამებზე ეს თოვლი. უყურებ? უყურებ. აჰა, თვალების გავეგლაზავეთ მარიამს. 2000 კაცი გვიყურებს. მეგობრებო, ახლა როგორც კი გაითიშება ეს ვიდეო, ეგრევე დავდებთ ჩვენ იმას. მაგარ ვიდეოებს შევყრეთ და ყველამ დაალაიქეთ, გამოიწერეთ, ყველაფერი გააკეთეთ. კაი, ხალხის კომენტარები წავიკითხოთ ახლა. რაო? ოვებს. ჩვენი დივა ხო ანუ ზამთარში მეგობრებო ქუსლიანებით იმოძრავეთ, კარგია, კი, დაუჯერეთ მარიამს. აბა რა, უეჭველი. რა სენდვიჩების თემას. შემახილე. ამ ხელა სენდვიჩი ხა ერთ ცელზე მეტი რატო უნდა მინდოდეს? ანუ სუქანი ვარ ხო? თავს მოვიკლავ, გეფიცებთ ეხა აი. შოკში ვარ, ანუ. ანუ ეგრე ვეუბნები მეთქი, ანუ რამდენ სენდვიჩს შეჭამ თქო და ანუ მსუქანი ვარო. ბიჭო, ანუ ხალხო მიშველეთ რაღაც აჰა ელაპარაკე, რავი, ჩემგან. ხალხო, როცა არის ძალიან დიდი სენდვიჩი რა და რა თქმა უნდა რომ ერთზე მეც ვერ შეჭამს, ხო გოგო? რადგან რანაირ ვერ შეჭამს ერთზე მეც გოგო. ბიჭო, ხა ერთი შევჭამე და ცუდად ვარ უკვე, ვერ შევჭამ მე. ხო და აი ლობიანი დავიცე მე კიდე რა ამ სენდვიჩთან და ეხა ამასაც დავაყუმბარე. ბიჭო, შენ ხარ მამაკაცი და შენ შეგიძლია ყველაფერი, მაგრამ მე ხალხო, შემილია. მე არ არა, მაგას ჩემი აზრით მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ რაც კაც შეუულია, ქალსაც ორ მაგას და სამ მაგას შეუულია. მე არ შემიძლია ხა შენ. სოლიდარობა ქალებს, მეგობრებო, მაგრამ მარიამი მინდა რომ მოვასუქო საახალწო გოჭივით და მაგიტო ვაჭრე ამდენს. რა? რა ვერ გაიგე? რა გოჭი ბიჭო? საახალწო გოჭი. გოჭი ხო ყავს უკვე. სად ყავს აბა? მე, მაგრამ მე. ხო და მეტი გოჭი რაც გინდა, ის რაც გოჭი ვარ. აი ეხლა მე ხა სანამ ვიდეოს ჩავართო ტრენდს ვიცეკვებთ და თქვენ დაადეთ მუსიკა ჯობია. ეხლა ცოტა ხანში იმ ტრენდს გადავებთ. I want you to know that I'm a one you so I must know. კინა აქ დავარწყა, არა. დაბჭებული. ამ ჩემი ძალა უნდა განახოთ თუ როგორი ძლიერი ვარ. ო ძალიან ცივა ნიკა. ა უკეთე. არ მინდა. მიდი ხო? მე გოჭი ხო არ ვარ. მიდი. ცხელია ოღონდ. აჰა, მეგობრებო, მე ესე იგი ჩართული ვარ მარიამის გასუქებაში. მე ჰაუსში რა დავბრუნდები, უნდა დავიწყო დიეტა და ვარჯიში. აი არა, ეს წამ. შენ გინდა თვალიანზე, შეიძლება შეგაწუხეთ. აი, არა, ხალხი. არ მჯერა თქვენ ხართ ლაივში, აი მთელი დღე როგორ გველოდებოდა ხალხი ხედავ. ხალხო, მარიამა გამაგიჟა, აღარ ვიცი სად გავიქცე. თქვენ თავს ვიცავარ, არ ვიცი. ნიკამ გამაგიჟა ხალხო. სად წავიდე, აღარ ვიცი. ეს ადამიანი არის, არ ვიცი, აი. ეხლა აღარ შემიძლია, გადი აქედან. ამ ლაივში იყავით. დისტანცია დაიჭირე ჩემთან. მოიცა. მეგობრებო, ნახვამდი. მოკლედ, ჩვენ გადავწყვეტეთ დავეჭიროთ დისტანცია 2 მეტრი თუ 3, რამდენი ნიკა? ესე ვივლით. ნიკა! მოდია. აღარ მინდა არაფერი. მოდი. კაი, შენ ტელეფონს წავიდებ და დარჩი ეგრე მაშინ. ეგრევე მოვიდა. დისტანცია 2 მეტრია. ხალხო, თქვენ გელოდებათ ძალიან საინტერესო რაღაცები, მაგალითად, ოუ, კიდე თოვლი მადეს. ესე იგი, ცოტა ხანში მე უნდა ვასწავლო. რაო? ვა, პრაიმ ჰაუსიო. პრაიმ ჰაუსი არაო, მე ვერ უთხარი ჰაუსი. არ არის ეს პრაიმ ჰაუსი. მომისმინეთ, ხო და ნახეთ ეხლა რა. როგორი სიტუაცია. ცოტა ხანში მარიამს უნდა ვასწავლო ლობიანი ლორით მომეცი თქო და ლობიანი მომცეს. თავს მოვიკლავ ხალხო. ლორია რა, შემიძლია. არავის არ ესმის ჩემი. ინჯალ და გეტყვი აქ. ეხლა ნახეთ რა სიტუაცია. ცოტა ხანში მარიამს უნდა ვასწავლო თხილამურებზე სრიალი. რომ მოვიდე ხოლმე რა. ხო და თხილამურებზე სრიალს რო ვასწავლი, ამ ყველაფერს განახებთ ამ ლაივში. ამიტომ ყველა იყავით ყურადღებით. ხო. რაღაცეები, აი ეს ვერ ქართულად დაწერეთ, ეს ქის რა არის, არ ვიცი. მე ინგლისური არ ვიცი ხალხო. ქის ალბათ ქის რას ნიშნავს ალბათ? ქის ალბათ რა არის? გულის შესანახი ქისა თუ რა უნდათ, ვერ გავიგე. რაო? არ ვიცი ეს ქის კიდე წერენ ბიჭო ნახე რამ. არ ვიცით რას ნიშნავს ეგ და ტყუილად წერთ. ის ტრანსლეიტში ხო არ ვნახოთ? არა. არ გვინდა მოდი. აი დაგვიწერო მაგრამ კოცნა. კოცნა მართლა. ლოყაზე კოცნა, მოდი კაცო. აი კოცნა. ხალხო. მადლობა ესეთი კომენტარებისთვის, ჩემთვის ძალიან ბედნიერებაა ეს ყველაფერი. ხო, ლოყაზე რა ვკოცნი შენ. ხშირად დაწერეთ, გეხვეწებით. იქნება მაკოცეს ლოყაზე ერთხელ კიდე. ვახ, ნიკა. ცუდად ავარ, სად არის ეს, რა ქვია? 25-იანი. შორს და მერე მარჯვნივ. მგონი რაღაც არასწორი გზით წამოგვენა. ბიჭო, არა ვიცი მე. წამოდი, წინ, ეხა დიდი გზა უნდა გავიაროთ, მერე მარჯვნივ დავიდეთ და დიდი სივრცე. წამოიგზავე კი ფოტოები გადაგიღა. აი ამ მანქანაში, მიდი. რა ფოტოები უნდა გადავიღო? მოიცა ხალხო. დადექი მიდი და ის მე არა, მე დივა მიდის. დადექი მარია მოიცადე რა უნდა ჩაიწუცქო. მე გადავები გოგო? აი. გაიპრანჭე. მარია ვაუ, კაროჩე. წავედი მეგობრებო მე მარიამთან აღარნაირი კონტაქტი აღარა, კარგი, მაშინ მიდი გაიპრანჭე, რო გეუბნები, მიდი. მე რომ მეპრანჭები ხოლმე, თვალებს რომ იცისინებ ეგრე. ეგრე მარტო შენთან გამომდის. ანუ მოვიწიო ახლოს? კარგი. მარიამ დივა მეგობრებო თავისი ქუსლებით. კარგი, მიდი გაიპრანჭე. ექსკურსიაზე ვართ? ხო, აი დედიკო, დადექი მიდი ფოტო უნდა გადაიღო. ესე გავაკეთო? პონტიკო. შუაში დადექი, აი აქ. აქ დადექი, მიდი. ხო, შაურმა მიტარე. ჩაიცუცკე და თქვი რომ ჯავახ მე, კაროჩე, ყველაზე მეტად მევასები, ვინც კი არსებობს დედამიწაზე. ჩავიცუცკი მართლა, მე შენ ყველაფერს დაგიჯერებ. ვა, აი გოგო ხარ, მიდი დავაი, თქვი. რა ვთქვა, არ მესმის. ჯავახ შენ ყველაზე მეტად მევასები და არავის არ მისცემ უფლებას რომ დაგისაკუთროს. ანუ ეს რა ხალხო ეს ყველაფერი დაინახეთ? პროვოკაცია ხდება. ადამიანებო, მარიამი ჩემზე ძალადობს, ამ წამს მესროლა გუნდა. ეს არის ისეთი საყვარელია რანაირად, ანუ რანაირად შეხედეთ. რა გავაკეთო, მითხარით, აი რა მოვიმოქმედო პროსტა. ქისო. აჰა, ხალხო, ჩავკოცნე. აუ რა საყვარლები ხარ. დადექი გოგო ვიდეო ის თქვი. თქვი რომ ჯავახა ყველაზე მეტად გევასება და არავის არ მისცემ იმის უფლებას რომ რაღაცა ხო აზე ხარ. ხალხო პროვოკაციებს. პროვოკაციებს არ ვაკეთებ, კაცო, მიდი. ეს ქუდი აიწიე ცოტა. შენი ლამაზი ეს ლამაზი გოგო ვინ არის? გოჭი, ხო, კარგი, წავედით. მე არ ვიჭრი, საჯაროდ რა. მეგობრებო, ლუდი ჩავაცია ამ წამს იქ, რა ქვია? ნიკა, მოდი გავყავ. აუ. ოღონ არ გამოაჩინო. რატო არ უნდა გამოაჩინო? კარგი, დამიკავე ტელეფონი, მარ მიდი. უთხარი ხალხს, რომ ცოტა ხანში ეს თხილამურებზე უნდა დადგე. და წამოგზა გავაგზავნოთ, მეჩქარე. ხალხი წერს ცხვირზე კოცნის ძალიან პატიოსნები ხარ. ხო, იასან. რა თქმა უნდა. ეს მარის სანთებელა არ გაქვს იმედია, ხო? მაქვს. რატო გაქვს სანთებელა, ეწევი? არა, პროსტა შენ ვიცოდი რომ დაგჭირდა. მე რაში დამჭირდა, არც არ ვეწევი. ანუ მამის გასახსნელად რომ დაგჭირდებოდა ვიცოდი. წავედი, წამოდი და უთხარი მაგას, რომ აი კაროჩი მაგარი ხალხია. რაღაც ეს არ გინდა ჯერ. ეს არ გინდა ჯერ, ხო? აუ ნიკა. აუ წამოდი, გეხვეწები. ბიჭო, ვეღარ ზავ. მიდის ბულინგი. აუ მარიამი. ჰაუსიდან გამოვედით, მაგრამ მაინც აგრძელებენ. მარიამი ამ შემთხვევაში ბულინგს იმსახურებს ხალხო, მინდა გითხრათ, მაგრამ ეხ ხალხი სერიოზულად მიიღებს, რას ქვია? გაბულინგე, უთხარი როგორ გექცევი. ხო. რას აკეთებდი? აფის ძალიან მიყვარხარ. რა სიტყვას? მაინდა, მე ჩემი არაფერი ნიკა. მარიამი გამიგიზდა ხალხო, ვაიმე, პოლიციამ გაგვაჩერა, დაგიჭერენ ძალიან დიდი. კარგი, ხალხის კომენტარები წაიკითხე, რომ აუ რა საყვარელი ხარ? და როგორ გჭირდებოდა? კარგი, წამოვიაროთ, წამო. აუ. ხალხო, მარიამს უნდა ვასწავლოთ თხილამურებზე სიარული, სრიალი. ისეთი გამხდარი ვარ. ეხლა წარმოიდგინეთ, მარიამი რევს გააკეთებს თხილამურებზე. გჯერა? ისეთი გამხდარი ვარ, რომ ვეღარ დავდივარ უკვე, ქარს მიაქვს ჩემი თავი. მიაქვს და რევს ეუბნები ხალხს, გოგო. ჰა? ხალხს რევს ეუბნები, გამხდარი. ბიჭო, რა სიმართლეს? რა სიმართლეს? მომეცი ტელეფონი. აი, ყით აი, გამიხსენე. რა გაგიხსენე? ხალხო, აუ, თოვლი მეყრება თავზე, ხალხო. გავწიდო ტელეფონი, აბა რა ხდება? მარიამთან იყავით და მოიწყირეთ, ხო? რაღაცამდენი ჩავკოცნო, მე გადავებით, ხო, რამე შეკითხვები თუ გაქვთ, გითხარით და გაგცემთ აუზე. აუ ბიჭებო, ხო არ იცით 25-იანები საითაა? ხო სწორი გზით მივდივარ. სად, აბა? ეს არის? აუ, თქვენ გენაცვალეთ. კიდევ კაი, არ წავით, მარიამ, წავედით, გამოდი, გამოვყენ. აუ, ბიჭო. აგე ნახე რა, ნახე აქ ჩამოშვებულია ეს, შეგვიძლია დავარდა. კარგი. გადამიღე, მიდი. და დავარდა. ამას ქეში უნდა, ბარათი გვაქვს. არა, ჩამოსულია და ბარე მივცხე. აბა. ხალხო, ნახეთ ეხლა რა ვქნა. ხო, მე მჯერა შენი ნიკუშ. აქედან გადაიღე. აი ჩათვალოთ რომ ეხლა ეს არის ტიპი ვიღაცა, ვინც მარიამს უნდა დაელაპარაკა რა. ხვდები რა. ეხლა უყურე რა ვქნა. ოახე რა ტენა, ასე რომ ცუდად არავინ არ დამელაპარაკა. არაფერს არ წერს მეგობრებო, უბრალოდ უნდა დაარტყა. უკვე დაერორდა და მაგიტო. ხო, უნდა დაარტყა უბრალოდ, მაგრამ წამოდი, მარიამსაც შეუძლია რომ დაარტყას. წავიჭირე ესენი. მიდი, მარი, მიდი. აჰა. ეს არ უნდა გამოგეჩინა ხალხთან. ორი კვირი, სანამ ჰაუსში შემოვიდოდი, ერთი კვირის უკან დავარტყე. ხო, არა, აი ეს წარმოიდგინე არის ტიპი, ვინც, კაროჩე, ჯავახას უთხრა, რომ აი შენ ცუდი ადამიანი ხარ, რომ რას უზავს ეხა მარიამი დავაკვირდეთ. ეს ვინმე გოგო ვითო, ხალხო. ვინმე გოგო, ვინც შენ გეპრანჭება და შენთან რამეს ცდილობს. არ ვიცი ვინმე თუ ეგეთი არსებობს. ხო. იმედი მაქვს რომ არ არსებობს, მაგრამ ვიცი რომ თუ იარსებებს, ეს არის ჩათვალეთ მაგის სახე. და რას აკეთებ? ნახოთ. ვეფერები, როგორც საყვარელი, თავიდან მეუბნები როგორი ლამაზი ხარ, რაღაც მერე რა ხდება, აბა? მერე მოკლედ ესე არა, მეტიც შემეძლო ეს არ იყო. არ მჯერა. გამანებე თავი. წადი შემეშვი გოგო ვაფშე. ხალხო გამოვეკეცი მარიამს, ანუ მოძალადი ადამიანი, ვინც აი ესე ურტყავს ადამიანებს. ისევეო, ხალხო, თვალები გავახილოთ, ყველამ დავინახოთ. რაღაცა იყო აპინული და ვერ დავინახე. ხალხო, დავაფოლოვოთ. დამაფოლოვეთ, იმიტომ რომ დღეს დავდეთ მაგარ ვიდეოებს. ტელეფონი დაიკავე, ხალხი წერსო ისო მარიამი მიყვარსო და. ხო, მე ვიყვარ ვერ ხალხს. მამაცი მეც მიყვარს ხალხი და მაგიტო. მამაცი. არა, ეს ჯერ არა. კარგი. როგორ მარტივად მიჟე, აღარ დაგიჯერო? ხალხო, ანუ ეხლა იცით რა ხდება? მაგრამ მარიამი ისეთი თბილია. ახლა ამჟამად რომ ძალიან ჩვეულებრივად თბები ეხლა ამ ადამიანს. მოკლედ ხალხო, ისე დავარტყი იმ რაღაცას, რომ ნიკას ჩემი ეშინია უკვე, ხო ეგრე კი მithai? კი. კი. ეგრე ჩქარა, ნუ დადიხარ ნიკა. ხო და არ ჩაგესო ამ თოვლში ქუსლიანები და მომყვებოდი. ბიჭო, მე ხო დივა ვარ, რა გჭირს? აუ, გამაგიჟე. ხალხო, მიშველეთ, ვიღაცამ, რაღაცა. ანუ ნახე. რა ქალური, რამდენი ქალი გვიყურებს ეხლა ლაივში? ხალხო, აქედან დარწმუნებული ვარ, 2700 კაცი გვიყურებს და კაი ნიკა, ნუ დადიხარ ეგრე სწრაფად. აი, თუ გინდა ხელში შეგიყვან, ისე წაგიყვან. წამოდი. აი, ამას დავლევ და მერე. შეეშინდა ხალხო, შეშინებულია. კი არ შემეშინდა, მარიამა ორი სენდვიჩი, იმ ხელა სენდვიჩები გადაირტყა კეფაზე, რომ ერთი ცალი ვჭამე, ბიჭო, ორი როდის ვჭამე. მესინია წელი არ გამიკავდეს. გადი აქ. ეხუმრე რა იყო, გოგო. დივა რა გჭირს და? ხალხო ძალიან აბრაზებს ესა და წამწამებს როგორ. ძალიან საყვარელი. ნახეთ რა საყვარელია ხალხო, შეხედეთ. შეხედეთ როგორი დახატულია. ესე თბილისში თოვს არა ხალხო, არ ვართ თბილისში, ფაქტური არის. არა, ესე თბილისში თოვს, ო და უპასუხო. არა. თბილისში ხალხო ესეთი თოვლი არ ეს არის 25-იანები დავიჯერო? არა, ძალიან უპონტობა. გავიყინე ბიჭო. ის ვკითხო ჩემი, აუ ცუდად ვარ, ხალხო, ნახეთ. რა გავაკეთოთ, გითხარით, ნახეთ, სულ გამიცივდა ცხვირი, ყელი, ყველაფერი გამიცივდა. რა გავაკეთოთ, მარიამ, თავს მოვიკლავ ეხა. მე გავთეთრდი, კვდები. აი, მოდი გოგო, რა გათეთრი ყრები აქვს, რა ვქნა ვინმე. გამოიწერთ, ჰაუსი არ არის, არა. ტოჩებს მან მეც ვარ. ხალხო, თუ ვინმე ხართ? გაიჭერეთ ამ ცივა. ვაიმე, ძალიან რთული სიტუაცია გვაქვს ახლა მე და მარიამს. მარიამ დაიკავე. ახლა ჩვენ ვერ გავიგეთ სად არის 25-იანები და უნდა აუ დაურეკემიდი იმას ბუბუს. ხალხო, ძალიან ცივა, ცხვირი გამიწივით. დაურეკე, გეხვეწები რა. აუ ძალიან საყვარლობა აქაურობა რა, აქამდე სად ვიყავი, რატო არ ჩამოდიოდი? ამ უსაყვარლის ადგილას ვერ ვხვდები. მოდი აქ. ნეთ მარიამი თავაგდო? ხო რა. ნახე რა გამადება. ამდენი თოვლი მაყრია თავზე დედა. მოწოდე. ეს დაჭერა. კარგი, მარიამი იღებს ვიდეოს, მიდი თან დავაფიქსირებ. ეს დაჭერა. ანუ ყველა მე დამჭერი ვარ თუ რა ვერ გავიგე. არა. ა მეც ვარ ვიდეოში? ხო. მოიცადე ცხვირით გავთიშავ, აგე? კი, რაო, ჯავახ 25-იანები არის კოხტასთან. არა. არ ვიცი, მიდი აი ვიდეოს ვიღებთ, უყურეთ. ჰა, მიდი დაიწყე რა იქ. თვალებში მირტყავს ამდენი რაღაც. ეს რანაირი ვიდეო იყო რო წახვედი ეხლა? სულ შენთან ხო არ ვიქნები, აბა. ვიდეოში. ხო, ჯერ ერთი ჩემთან უნდა იყო, იცი? არა, აქედან რო გადავიღო, წეს, აი წამოდი იქ. ხალხო, მიშვედით მან. გინდათ მარიამი თოლში გადაყვაგდო, კისრით დავახეთ, ხო? აბა ვის უნდა დამიწერთ კომენტარ. ხო და მარი წამოდი. მე ვარ გულით თქვენი. ყველა პატარა ჰაუსის მონაწილე და ესე გული მიდის ჩემს მიმართ. მოდი რა. კი არა? აუ. არა, მე ხალხს რაღაც საიდუმლო გაუზიარე, არ იფიქრო მაგაზე. მოდი. მოდი. I don't wanna life. აი მოდი მათ ჩვენი ლაივის მაყურებელიც დავენახოთ ვიდეოში ხალხს. არა, ის მუსიკა რო უნდა ის მუსიკა გავაძროთ, ჯობია. ამ მუსიკაზე? კარგი, აი ჩემი მე დაჟე არ მჭირდება ვიდეოს 32000 მაყურებელი ყავს, კი არა, ავიდეთ. ბიჭო. კარგი ვიდეოს იღებს ხო? ხო. მოდით გოგოებო, მოდით, ვაიმე, რა საყვარლები ხართ? აქ უყურებთ? ჰა? გადავიღოთ, ხო? ნახეთ რა საყვარელი ხალხი მოვიდა, მოდი, სამეხუთე. ძალიან ცივა გოგოებო. ლაივში ეს რა საყვარლები ხართ? ძალიან საყვარლები ხართ, რავი, აი ლაივში? კი, რა თქმა. ეხლა თეგზე რომ მოვიდეთ გეცევდი. მართლა? რა მაინტერესებს? 25-იანები სადაა ვერ გავიგე. ეს არის? არა, ეს არ არის, აქ ჩაუყვე და უნდა ავხვიო. ზევით უნდა ავიდე? არა, ქვევით იყო, ზევით არ არის. ანუ, არა და მარიამ. აი, ასე უნდა გავუყვე და ზევით, გინდათ კონკრეტულად. აი, თქვენ გცალიათ? წავედით ხო და ერთად დავიდეთ. წავედით. აი, ჩვენ მყავს უკვე მეგობრები ხალხო. შევიძინეთ მეგობრები, აი მოდი თქვენი სახელები უთხარით. გარჯოთ მეორება. უსაყვარლესია და მარიამი, ნინი და ვინ თემუ? ლელუ თუ რა? ელუ რა საყვარელი სახელია ღმერთო. აუ. მეგი. მე რა ვერ ვწმენდაო, მარიამ მიშვა. გოგოებო დამეხმარეთ. რა საყვარელი. ვარ მართალი ხო? აი ნიკუშა, აი. ანუ თქვენ მართალი თანხმებით ამ შემთხვევაში მარიამ? ამ ხელას მეგობრებო, მე წავედი და დავტოვე ეს ადამიანები, იმიტომ რომ ეს ადამიანები აკეთებენ ჩემზე პროვოკაციას და ამ პროვოკაციულ საუბრებს არ ავყვები, რა თქმა უნდა, დავტოვები იქ მარიამ. რაც უნდა ისქავსო. ხალხო, დავაფოლოვოთ, გეხვეწებით ჩვენი გვერდი, იმიტომ რომ ეხლა ძალიან მაგარ ვიდეოებს შემოგთავაზებთ. აი ნახეთ. აი კიდე დამტოვე. იმიტომ დაგტოვე რომ ოთხივე ეხლა შეიკარით კოალიციაში, მეგობრებო, ნახეთ. ოთხი ადამიანი შეიკრა კოალიცია აქვს. რომელიც არის ჩვენი ახალი მეგობარი. ვაიმე უკვე 5-6 ვართ, ღმერთო ჩემო, რა საყვარლები ხართ. კიდე მოვიდა ერთი ადამიანი და ახლა ვართ 2 4 5 6-ნი ვართ, ხალხო. კი, რა თქმა უნდა, მოდი. მოისა, 6 ვართ. შენც ხო გცალია რომ წამოხვიდე ჩვენთან ერთად თუ არა? რავი, 25-ებს ვეძებ ჯერჯერობით. ხალხო, კიდევ ერთი უსაყვარლესი. მიდი შენი სახელი უთხარი ჩვენ ლაივ მაყურებელს. სალომე. კოალიციაში ნიკუშას წინ. ხალხო, მარიამმა კოალიცია შექმნა, ახლა არიან ზუსტად 1 2 5-ნი არიან და მე ვარ მარტო. შემომხედე. ვიღაცა ბიჭი მე გაიჩინა. ნიკას წინააღმდეგ კოალიციას, სადაც შედგება უკვე 4 გოგოსგან, მე ვარ მეხუთე და წამოდი ახლა ვიპოვოთ კიდე გოგოები, ვიც დაგვემატებიან. დაიკავე მარიამ ერთი ესაუბრეთ ხო? აა, ეს არ მინდა. აა, მე რა განვიხილე, რა თქმა უნდა. ვაიმე ბოდიში. სასიყვარელია. მოდი გოგოები, მოდი. ნიკუშა გამიყიდა ხელები. მომეც. წავიდა, აბა ფოტოებს ვიღებთ, ეხლა ფოტოებს ვიღებთ. აჰა, აი ჩვენი ლაივის გამოჩნდეს. ვაიმე, ზონტილა. So, აი, სადაა 25 არები, როგორ გახსოვს? მოიცა, მოვედი. აქ კონტირატ არ არის. დაურეკე რა გეხვეწები დავითას. ვაიმე დედა. დავითაც კი არა. აუ, ანუ ლაივი უნდა გავთიშო ეხლა მე. ხო და აი მე ვაიმე ხალხო. ჩვენ უკვე ნახეთ უსაყვარლეს ადამიანებთან ერთად რამდენი ვართ? 6. აბა ეხლა მოდი მარიამის მხარეს ხართ თუ ჩემს მხარეს ხართ? ეხლა ამ შემთხვევაში რაღაცა კამათი რომ მოგვივიდეს. რა თქმა უნდა ქალის მხარეს. მარიამის მხარეს. აბა რა. ანუ აზე ხართ. გოგოები არიან ყოველთვის სიმართლის მხარეს, ხო ეგრეა გოგოებო? სალომე, შენი ადრე აზე ხართ რა ხდება აქ? აზე ხართ, ხო? არის დიდი ბურგერები რო არის, ხო ეს ხო? ხო, ანუ რას ყვებოდი? ეხლა ნახეთ. მაცადე. ანუ ძალიან ჩვეულებრივი ლოგიკური შეკითხვა დავსვი აქ. ლოგიკური შეკითხვა დავსვი აქ. ლოგიკური შეკითხვა დავსვი აქ. ლოგიკური შეკითხვა დავსვი აქ. ხალხო დაგიბრუნდით თუ აუ თავზე რამდენი თოვლი მეყრევა ბიჭო. ეს თოა. გუშინ უნდა გენახა. ძალიან ციოდა? დამიკავე მარიამ ორი წუთი ჩავიცვა ეს. ხო და ნახე რას გიყვებოდით. უბრალოდ უთხარი მე კიდე ხო არ დაამატებ. იმიტომ რომ ანუ ეხლა ხო ხვდებით მარიამია რა. ანუ ბევრს არ ჭამს არასდროს, მაგრამ ამ შემთხვევაში მეთქი წამოსულები ვარ გასართობად. მაბოლინგებ ეხლა მე შენ? შენ მე? ვეღარ მეუბნებო ვერაფერს ხო? ხო, რავი, რა უთხრა, აბა. ხო და უბრალოდ შევთავაზე მეთქი მეორესაც ხო არ მიირთმევ. არა, რამდენი სენდვიჩი გინდა ესე ცუდად მითხარი, ხო? ჯერა ეს ყველაფერი. მართალია. ხედავ. რა? ხედავ. მარიამი ხალხო, იცით რა არის ნიკას გონია რომ ყოველთვის არის მართალი. სადი იქ ჩაჯექი, მოდი ვიდეოს გადაგწერე. გოგოებო, შიშველი ხელი თუ გაქვთ შეგიძლიათ თუ არავის. აი, აი დაატრიალე და იქ დაჯექი მიდი და ის თქვი ჯავახაზე. აუ, შეგარ რა თქვი. ძალიან გამიყინა. აი, მოდი ეს. მოიცა რა, არ მინდა. მაგიტო არა. აბა? მიდი, პროსტ უბრალოდ დაატრიალე საიდანღაც კამერა რა. გამოჩამოვედი ახლა სასტუმროდან. ვაიმე, მე ეგრე. არ მჯერა ხალხო რა მოდი ვაიმე რა საყვარლები ხართ ვაიმე. ბაკურიაში თურმე რამდენი ხალხი გვიყურებს. კარგი არა აქ არ ვარ ბათუმიდან ვარ. მოდი ბიჭო. ბათუმიდან ჩამოვიდნენ მეგობრებო ჩემი და მარიამის სანახავად ეს ყველაფერი უი რა ვიდეოს ფოტოს ვიღებ. კარგი მიდი დადექი სურათი გადაგიღე. ანუ ჩვენ უკვე წახვედი შენ? დაგტოვე? ჩვენთან ერთად მე იყავი ჩვენთან. ხო და რავი 6-ნი არიან ხალხო. დაჯექი, იქ დაჯექი მარიამ. შევკარი, ტიპს კაციანი კვალიფია, ნიკუშას წინააღმდეგ რას რომ ვიყავ ყველაფერი. არა. შენ მეშვი. მიმატავა ხალხო. 6 ადამიანი ჩემს წინააღმდეგ შეიკრა მეგობრებო. წადი იქ დაჯექი ფოტო გადაგიღო მოგო მიდი. დათუნიასთან დაჯექი. აბა ვინ არის მართალი მარიამი? ვაიმე სახემა გახეული შეხედე. აი. მიდი კაი, მარიამი მართალიო. მიშვებთ. ყველა მაგას ფიქრობთ ეხლა? აი ამ აფიქსირებს კამერა ამ ყველაფერს მეგობრებო რო იცოდეთ. წადი დაჯექი გოგო იქ მალე. დროულად. აი ხა ნახე. ხედავთ მალე დროულად როგორ მაბოლიგე. ეს ვეხუმრები. იქ დაჯექი მიდი ის გადაგიღო. ხო, შუაში. და ეხა თქვი, ეგ ლუდის ბოთლი გადადე გვერდზე. ჩავაციოთ. კარგი, ეხლა თქვი რომ ჯავახა არის ადამიანი, ვინც ყველაზე მეტად გამოირჩევა თავისი ვაჟკაცობით. ეს ადამიანი არის უმაგრე მარიამი არა, ჯავახა. მარიამი არის ძალიან მაგარი ადამიანი. არ მოვუსმინოთ ამას. თქვი გოგო მალე დროულად. ჯავახა კი კაი ტიპია. ანუ აზი ხართ? თქვი გოგო სიმართლე თქვი, სიმართლე, ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება. ბავშვებო მოკლედ მე ვარ ძალიან მაგარი ადამიანი, ვინც იმსახურებს ძალიან მაგარ ადამიანს გვერდით და რადგან ჯავახა არის ჩემს გვერდით, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე არის ძალიან მაგარი ადამიანი. ხვდები? ბიჭო, გიხარობ ეს. ანუ თქვი ჯავახა საუკეთესოა და ჯავახას გარდა არავინ არ მინდა და საუკეთესოა და კაი. კარგი, ჩვენ აღარ შემოგთავაზებთ არაფერს ახლა. საუკეთესო ადამიანი. აჰა. შენ ხარ საუკეთესო. აგე? იძახის. შენ ხარ საუკეთესო. შო? კი, ვსო. ხალხო. გაიგეთ რა თქვა? მეც მითხარი რომ საუკეთესო ვარ. მარიამ საუკეთესო ხარ. აჰა, შო. გამეკიდა. გონი კიდე ერთი ადამიანი შემოგვიერთდა, ხალხო. 7 ადამიანი არიან უკვე კოალიციაში და მე მარტო ვარ, მიშველეთ ვიღაცა. თუ მიყურებთ ვინმე ბაკურიიდან მოდით. დიანას მოვიდა. აი დიანა გაიცანი ჩვენს მაყურებელს. გამარჯობა, აი. უსაყვარლესი ხალხი ხართ. 1 2 არ არსებობს კიდე გოგო მოდის მიშველეთ. აუ ჯავახ, დაგე. 1 2 3 4 5 6 7 8 8-ანი არიან მიშველეთ ხალხო. ესენი დები არიან, ნახეთ რა საყვარელი რაღაცები აცივეთ ორივეს ერთად. თქვენც ლაივიდან წამოხვედით? ყველა? რა საყვარლები ხართ ბიჭო. ნიკუშას წინა. აი, აბა როგორ წარმოგიდგენიათ? მოდი მე არ მეხუტებით, ანუ მარტო მარიამი გიყვართ თუ რა, ვერ გავიგებ. ვაიმე. ძალიან მიყვარხართ. მოკლედ. 1 2 3 4 5 6 7 8-ანი არიან. ხალხო მიშველეთ. კი, რა თქმა უნდა, შენ ხარის ვართო. მოკლედ, უკვე ამ ხელა კოალიციაში შევკარი ხალხო. რა? ნიკუშას წინააღმდეგ ხო ხარ თქვენ სანახვა? კი. შო, წავედით ბავშვებო, ეხა გავაგზავნოთ. ეს გჯერათ? ანუ ეს ყველაფერი გჯერათ? ანუ შეხედეთ, ანუ დააკვირდით მარიამის კოალიცია 8 კაციანი. შეხედე რა საყვარლები არიან ბიჭო. აუ ძალიან მიყვარხართ, მაგრამ კარგადო? მე მშვიდობებია ხალხო. წავედი მე მეორე გზაზე, ნახვამდის. ნახეთ რა საყვარლები არიან. კარგი, მარიამა შეკრა კოალიცია ხალხო შეხედე. ვაიმე მართლა ბავშვების დედიკო ვარ და იქნებით თქვენთან ერთად არა აპო. მეც ბაკურია. მოკლედ მე შევქმნი ამდენ ადამიანის. ბაკურიაში ვართ ხო, ნახეთ რას თავს და აი ჩემი თოვლის ძმებიდან. ჩვენ ვართ ნიკას წინააღმდეგ, ნიკა რას ფიქრობ? ნიკა. ნიკას. არა, მე აღარაფერს აღარ ვფიქრობ, აღარ გელაპარაკებით აბსოლუტურად, აი ესე ვტოვებ ადამიანებს ხალხო. მარიამ წამოდი იქ ნაჯუსხესა ფოტო არ გინდა? არა ნიკა წამოდი. კაი, ხო იცი, შენც მიყვარხარ, ხო იცი, წამოდი. ანუ რავი, ეხლა რა ველაპარაკო, ნახე მართლა, აი გოგოებო, თქვენ რას ფიქრობთ, როგორც რეალობაში იქ რო უყურებთ, ისეთები ვართ აქაც? არა. აბა? ნამდვილები არ მეგონეთ. ნამდვილები არ გეგონეთ? აბა მიგეგონე, ფეიკი? ბოტი ვარ. ესე იგი მეგობრებო, ამ წამს მომაყენეს ძალიან დიდი შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ხალხს გონი ვარ ფეიკი. ეს არის მარიამის კოალიციიდან გამომდინარე. მე ნუ დამაბრალე. ეს გოგონა იყო მარიამის კოალიციიდან, თუ ვინმე ბიჭები ხართ შემომიერთით, გეხვეწებით. ბაკურიანში, აი აგერ ვარ, არ ვიცი. დარწმუნებული ვარ, ჩემ კოალიციაში შემო. ხო და რაღაცნაირად იქნებ დამეხმაროთ, აი ნახეთ. დაკეტილი რატო არ ყველაფერი თითქმის? ამ დროს კიდე არა უშავს რაო? ხალხო ბაკურიანში დამეხმარეთ ვიღაცა. ვინმე თუ ხართ რა? ეხო ვაიმე. მარიამ ნახე გული გამოგიგზავნეს. ნახე? არა. მე მაგარის მარიამ. ნიკა ხო იცი. ბიჭი, ანუ სადღაც უნდა მე ეს საით მიდივართ გოგოებო. სანმე შევეფაროთ არ გინდათ? იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია თავზე მათოვთ. სად აბა? ხო, მართალი ხარ, წამო იქ შევძით. მოდი აგერ ცოტა ხანი გავჩერდით გოგოებო. კარგი, აბა, მარიამ, ეხა ეს ტელეფონი გამომართვი, გეხვეწები? ვაიმე, რამდენი ვართ? როგორ მიყვარხარ თქვენ ხო არ იცი? კოალიცია. ხები ხალხო ცოტა გოიმივარ ესეთ რაღაცეებში. აუ 1400 კაცი დაგვშა, მაგრამ არა უშავს მეგობრებო. თმები ყველაფერი გაყინული მაქვს. გეხვეწები დაეკონტაქტე ორი წუთი ის უნდა გქნა, ხო იცი? მამეც. ნახეთ, ნახეთ, დაშვით. ნიკა ისინი დამიჭირე მაშინ რა, ყველაფერი. როგორ ხართ გოგოებო? დაიჭირეს. მომიყევით. აუ აი ესე. ჩემ ტელეფონი მომეცი? მე და მარი, მე და შენ დავუჯერ და დავუჯერ. ხო, ნახეთ, გაწითლებული ვარ. ნიკა, ჩემ ტელეფონი მომეცი? ან კაი ქონდეს. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, მე შევქმენი. კი, ბავშვებო. აბა ნახავ მის გოგოებო. კარგად. აბა ნახავ მის. აბა კარგად და ხვალამდე. ხვალაც ვიქნებით გარეთ მთელი დღე. ლაივში დაგინახავ და გავხსენე. კარგი, ვაი, ვაი, ძალიან ლამაზი გოგო. აბა გავუჩე, აბა. კარგად. კარგად. გადავიღოთ მარიამ, მოდი ფოტო ერთი. გოგოებთან. მოდი ბავშვებო. მოდი გოგოებო. მარიამ, აქეთ მოიწე. ესეთი ხედი რა. აჰა, დავი. კი, კი. აი მე. აბა, ჩვენც გვიყვარხარ, ხვალ შევხვდებით აუცილებლად. მოიცადე? მარი გააკეთე იქით. უბრალოდ ყავას ვამბე. გოგოშკები. აი რა საყვარლები არიან, აი ორი დივა. აი მე ჩვენ გამოვიდნენ. მე ცოტა საყვარლები ხართ. არა. დიანა და ნინი. რომელია უფროსი? შენ ხარ უფროსი. ეს ზრუნავს ალბათ თქვენ ჩაცმულობაზე და იდეალურად გამოვიდა. კი, ძალიან ლამაზი. ჩემი საყვარელი ფერია სხვათა შორის. მადლობა. ძალიან გულ შემატკივრობენ. მართლა, ვაი. ეს გვერდით ვართ, ბათუმიდან ვართ. მართლა? წარმატებები და ყველაფერი კარგი ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა წარმატებები. უღრმესი მადლობა. თქვენი წელი ყოფილიყოს. მადლობა ძალიან დიდი. უღრმესი მადლობა. გამშვიდობის. გისურვებთ. აბა ნახვამდის. ხვალ შეხვდებით გოგოებო აუცილებლად. ბიჭო, რა საყვარლები არიან, ნიკა. ძალიან, აი რა არ ვიცი რა ვქნა ეხა მართლა. შოკში ვარ, წამო. აქეთ უფრო თბილაა. მარტო დარჩი. რა? რვაკაციანი კუალიცია რომ შემიკარე, ანუ ვერ გავიგე ერთი. მგაღლოდა მე ხარ. ნუ ასმენინე მაგათ. ანუ რვაკაციანი კოალიცია რას ნიშნავს ეს გამიხსენი? ხუმრობ, რა თქმა უნდა, ხუმრობ. ეს არის პროვოკაცია. მარტო დავრჩი, გოგოები წავიდნენ, ესე მარტო დავრჩი, ხელში ჩავუვარდი და მოკლედ ხალხო ეს გაწმინე კამერა ვერ ხედავ რას ვიყირს. რას ვშვები? ხალხო, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ახალი მუსიკებით 33000 გამომწერი გავწურეთ თუ რაო? გეტყვი. რამდენი გამომწერი? ხალხო, არ მეღადავებით? 32300 ვართ უკვე, გიჟები ხართ, უღრმესი მადლობა, მიყვარხართ სულ ყველა ვაფშე. კომენტარებს უყვესო, ხო? მიდი. მიდი ჯავახას ასწავლეთ ხილამურებიო. არა, ჯერ ეგერთი ჯავახ ასწავლეო ხილამურებიო. ხალხო, მე აი ხო იცი ცოტა მოუქნელი ვარ და რო დავეცე და ფეხი სულ ცოტა მოუქნელია მარია. არა, კი, შენ მოქნეული ხარ, მაგრამ რა გჭირს? ნახეთ როგორ ხალხო, excuse me, უკაცრავად. ანუ მოქნელი ვარ შენი აზრით? არა, ჩემი აზრით შენ ხარ ადამიანი, ვისაც ყველაფერი შეუძლია, მაგრამ ხო, ანუ რა თქმა უნდა, ხილამურებსაც შევწყვებ, მაგის თქმა გინდა ხო? ნახოთ. აი, კაროჩი, ყველაფერს ხვალ დავინახავთ ხილამურებზე, რომ დადგება მარიამი, ხალხო. ყველაფერს დავინახავთ ხვალ. 33000 ფოლოვერზე ავიდეთ. მიდი უცებ დააწკაპუნეთ და გამოჩნდები, ისე არ გამოჩნდები. სანამ არ ავალ 33000-ზე, იქამდე არ გამოჩნდები. ვა, კაროჩი. ბედობას გილოცავთო, მეც გილოცავთ ბედობას. ვაიმე, ნიკა ერთმანეთ დაგვებედა, ხედა უკვე თან აჰა, ესეც ბედობისთვის. დაგვებედა. აი, მე გაჩერდი, როგორ ცხვენია. ხალხო, ჩვენ შევიფარეთ ამჟამად. ჩემი თმები არის მოყინული. მე კი არა, სული მომეყინა. ხო, არა, ბაკურიანში ვართ, რა თქმა უნდა. კარგი, მოდი კომენტარები. ვაიმე, ცხვირი რა წითელი მაქვს, ღმერთო, რა გავაკეთო, ხალხო, ყველგან მათოვს. ვაიმე, კარგი, ეხა რა ვაკოცო, კარგით რა, ბავშვები გიყურებენ, ევს მეუბნებით. ეხა სად ხარო? ახლა ვარ 25-იანებთან ვარ გაჩერებული, ველოდები ჩემს მაკაცებს. არ გცივა ნიკაო? არა, მარიამი რო აქ არ არანაირად უნდა შემცვიდე შეხედეთ. ესეთი ცხელი გოგო ვარ აქ, ხო. რა უნდა ხალხო მაწვალებს? არა. მაწვალებს. არა. მაწვალებს. ანუ შენ ფიქრობ რომ მე არ არსებობს. მეც ბაკურიანში ვარო. ხო და გამოდით ხალხო, გარეთ გამოდით 25-იანებთან შევიკრიბოთ ყველა. 33000 ფოლოვერზე ავიდეთ. მიდი აი აქ გზებით გამოწერა რო არის, აი აქ დააჭირეთ და გამომიწერთ და ჩემთვის იქნება ბედნიერება, უღრმესი მადლობა ყველას, იმიტომ რომ ხვალ დაიდება მაგ. აუ ვაფშე 32%-ზე მაქვს და მგონი ახლა უნდა გავიდე და ვიდეოები დავდოთ. მე და მარიამი ახლა გავალთ ლაივიდან, ძალიან დიდი ბოდიში გიხდით ხალხო. ხალხო, მე დავდე ახალი ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ. ძალიან ბევრი ადამიანი ითხოვს რომ აკოცეთო და მგონი უნდათ ედითებისთვის. აი სრული აიწე, სრულზე გაკოცებ ახლა. ხალხო, აჰა გადაიღეთ. ველოდები დადეთ რა. არა, აკოცე, მიყვარხარ. ვაიმე, მეც მიყვარხარ. თქვენ გენაცვალეთ ყველა ვინც აი ამ კომენტარებს წერთ. უღრმესი მადლობა. მოდი, ხალხს დაენახე. წავიკითხოთ მოდი კომენტარები რაო. ვერ ხედავ შორს ბიჭო. ძლივს ტელეფონი გაჭედაო. რანაირად გაჭედა კაცო? ძალიან ცივა ხალხო, ვერ წარმოიდგენთ. სად არიან ბავშვები? ბავშვები წავიდნენ, ჩემი ბავშვები არა, მარიამის კოალიცია. ჩემი კოალიცია დაიშალა ხალხო, ეს დავრჩი მარტო მაბულინგებენ ახლა. ვაიმე, თქვენ გენაცვალეთ, უღრმესი მადლობა ამ კომენტარებისთვის. კოცნის ზურს რანაირად გაჭედა? აჰა, კარგი, თავიდან გავაკეთე. მზად ხარ? ჰა? აიწიე შუბზე, ნახეთ რანაირად აქვს ეს ქუდი თუ რაღაც. რა არის ბიჭო ეს თმები ამერია? კარგი, ხო, მიდი. იღებთ? იღებთ. შუბზე. დავაჯილდოვეთ მარიამი, დაჯილდოებულია. ჯავახარო კოცნის უკვე უნდა ბედნიერი იყოს, რა თქმა უნდა. ხო, შესაძლოა კოცნი ბედნიერი უნდა იყოს, არ თაგიხელი, მე ხალხო მე რომ ვაკოცებ. აი? არ არსებობს, როგორ ხარ? რავი, კარგად, თქვენ როგორ ხართ? ჩემოსაყვარლებო. მეგობრებო, ავიდეთ 33000 ფოლოვერზე, ყველამ დაგვაფოლოვეთ, გამოიწერეთ, იმიტომ რომ დაიდება ძალიან მაგარი ვიდეოები. ახლა რა ტრენდები გადავიღოთ? აი, გეხვეწები, ჩამიყარეთ. ეხლა გავალ ლაივიდან 32%-ზე მაქვს და გადავიღეთ მე და მარიამი ვიდეოებს, TikTok ვიდეოებს და თან ჩამიგდეთ საუნდები და რაღაცა ტრენდები, წყვილის ტრენდები ჩაგვიგდეთ და გადა. ნახეთ რა საყვარელია. რანაირად მიყურებს? როგორ? კარგი ნუ არ. რანაირად არ შეიძლება მართლა რომ შევჭამო ეხა ამიხსენეთ გთხოვთ. უყურეთ. რანაირია შეხედე. ეს ქუდი შევიძინეთ დღეს, როგორ უხდება აბა? მგონი ძალიან უხდება ეს ქუდი მარიამს. რას ფიქრობთ აბა? მიხდება? შენ რომ მიყიდე ყველაფერი მომიხდება ხო იცი? ვაიმე, გაიგეთ. ჩაო, შენზე ვგიჟდებიო. ვაიმე, უღრმესი მადლობა. არა, მეგობრო, მე მართლა ეხა ძალიან ის ვარ, რა ქვია. რაღაცა აცანცარებული ვარ და ესეთი ტიპი ნამდვილად უბრალოდ მარიამთან ერთად რო ვარ ხოლმე სულ აი ესე ვსაუბრობ, ესე ვლაპარაკობ და რაღაცა ხო ხვდებით რა და ეგეთი რეალობაში არ ვარ, რეალობაში უფრო რაღაც ხო ხვდებით. უბრალოდ მარიამთან ერთად რო ვარ ეხა ვერ აღიქვავთ რომ 1600 კაცი მიყურებს, ეხა 1600 კაცი ხო ახატია, მაგრამ მომენტში ვერ აღვიქვა რომ 1600, ეხა აქ რო 1600 კაცი მედგეს, ანუ ვიქნებოდი როგორი ტიპი იცი? აი ესეთი რაღაცა ხო ხვდებით რა, რომ რა შვებით რა. მაგრამ ამასთან ხო, ანუ ამასთან ერთად რო ვარ ეხა ნახეთ რანაირი საყვარელია უყურეთ. უბრალოდ არ შემიძლია სხვანაირი ვიყო მართლა. გულში გვიყვარხარ, მეც მიყვარხარ, ჩაულყა გაგვაცანიო. ჩემი ძმა აუცილებლად. ძალიან უხდებით ერთმანეთსო. მადლობა. აი მოდი დადექი აქ, მაშინ თუ უხდებით ერთმანეთს, ერთად ვიდგეთ რა მერე. გული მანახე პლიზო, გული მანახე, აჰა მოდი. თან გამოს. არა, მოდი. მოდი. რანაირად არჩევს? აჰა. ხალხო, ეხლა მე წავალ TikTok-ს გადავიღებ და ყველამ ნახეთ აუცილებლად. ახლა ჩემ TikTok-ზე დაიდება ვიდეო და აუცილებლად გადაამოწვეთ და ნახეთ. იცი როგორ? ამიღე და დამაგე და თავს. აა ლორენცოს ავიდგინა, ეხლა გაგისროლო თუ რას ვერ. არა, ეგრე არა, ეგრე არ აბა როგორ მაშინ თუ მაშინ აიმე მადლობა ფოლოვებისთვის, ეგრევე სამმა კაცმა დამაფოლოვა, აიმე თქვენ გენაცვალეთ. მეგობრებო, დავაფოლოვ 33000 ავედი, აბა ნახე. იმედი მაქვს ავედი და ეს ჩემი საყვარელი ხალხი მართლა იბრძვის ამ ყველაფერისთვის, რომ ავიდე 33000 გამომწერთ. ვერ ავედი? არა, შეცხარებ, ცოტა ხანში ახვალ. მე ვფიქრობ, რომ ხვალ ახვალ. მიდი. მიდი, მე ვფიქრობ, რომ ხვალ უკვე იქნება ეგ 33000 33000 ფოლოვერზე დავიგრუზე, წავედი, სო, ნახავთ. ჯერ მიდიხარ? ვიცი რომ აქ არ დაგტოვებ, მაგრამ რა გჭირს. პარარა პარარა პარარა. დავინახოთ ერთად ხალხს, ერთად არ ვნახევართ. ხალხო. ეს კუდი მეფხატება. ვაი, აბა მოიცადე, ესე გავაკეთე მაშინ უკნა ვაუ, ეს წარბები რო გამოგიჩნდა, ვაფშე სასწაული ხარ მან. არ არსებობს. ესეთი ლამაზი თვალებით როგორ დაგაჯილდოვა ღმერთმა არ მჭირა. შეხედეთ როგორი შავი და რაღაცნაირი თვალები აქვს. ხალხო, მიშველეთ. ხალხო 33000 ფოლოვერი წავიდეთ, გეხვეწებით რა. რას ნიშნავს რაღაცნაირი? ლამაზი, მარ, მე გადავები, შეხედეთ რანაირია. თვალებს დააკვირდით. თვალები რო მე შენი თვალები მომწონს. მე შენი. კარგი რაო? ახალი სერია როდის დაიდება? ხალხო, ახლა ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს და აუცილებლად ნახეთ. ამ წელს გამორთავ და იმ ტრენდს გადავიღებთ, ესე I want you to know და რაღაცა რო არის. ხო ეგრეა? ხო. ხო და გადავიღებთ, დამაფოლოვეთ აუცილებლად. ახლა მოდი ავიდეთ. რამდენ ფოლოვერზე ვარ? 32400-ზე ვარ. მოდი 33-ზე ავიდეთ ჯერ. მეგობრებო, ანუ ცელკო. ხარ გაფრაზდები? არა, რა თქმა უნდა, ლაივს რო გავთიშე, მე ვისაუბრებ. ისე ბავშვობა ჩემი კოალიცია. არა, კოალიცია რო ყავდა, მერე თუდად. რაო? რა გინდა? რა? რაღაცები მიყურებს. ვერ ხვდები რა უნდა. რაღაც მინდა. ვერ ხვდები მართლა. რა გინდა უთხარი ხალხს? მიდი, ანუ 1700 კაცის და თვალ წინ გეუბნები, რა გინდა? ხალხო, რა უნდა? შეგიძლიათ ამიხსნათ. უნდა მიხდე. რას მიხდე? აა. ეს გინდა და? ხალხო, რა უნდა? ვერ ხვდები. აი უყურეთ, როგორი თვალებით მიყურებს. კაცნაუნა, შეხელხვალ. არა, რაღაცა მინდა და უნდა გამოიცნო რა მინდა. გცივა? არა. აბა რა გინდა? არა, მცივა, მაგრამ აი, ვისაუბროთ, მოდი, ხალხის წინაშე ვისაუბროთ. რა გინდა, მარიამ? ა? თქვი, მიდი. რა მხედე? არა, ვერ გიყურებ თვალებში, ბოდიში. რატო? ვიკარგები. ვიკარგებ. აი ეს მერე ხო, რა ვქნა ეხლა. რა გინდა? მარ. ანუ ნახეთ, აი უყურეთ, ეხლა მე მსხვერპლი არ ვარ ამ ადამიანი, შეხედეთ რა მიყურებს და მე უნდა რომ რავი, არ ვიცი. ხალხო. რა უნდა მარიამს, გთხოვთ გავარკვიოთ. მიდი, ეს ჩემი ძოკაცები არ არიან, აუიო რო ღრიალებენ მაგრამ. შიაო ვიღაცამ. არა, არ მშია ხალხო. არა, მარ, ურებს, წერთ ეხა გამებუტა ისე. ანუ, აი მეც მაგას ვფიქრობ ხალხო, რომ ძალიან შია და ორი სენდვიჩი უნდა მეყიდა. 200 შია დაიწერა მარიამ. 200 შიაო, ეხა რა სიტყვი ამაზე? შია, ოღონდ კარგი გემრიელი ბურგერი მინდა და შაურმას მინდა. კიდე მოიცადე სანამ. არა, აი, ხინკალი ერთი 20 ცალი, დიდი ხინკალი, წვენიანი, გემრიელი. ლუდი მოხდებოდა ხინკალს, კიდე მწვადები, ვაი მეც როგორ მიყვარს მწვადი ხალხო. მოვიკლავ, ხალხო. კარგი მწვადი გემრიელი. კარგად შებრაწული, მომეცი. კიდე პიცასაც დავაყოლებდი. ერთი მომადგა. ერთი კარგი დიდი პიცა ის ყველი რო ცხელი რო არის და რო იწელება. კიდე ჯავახას კარგი ხორცი აქვს, შევწავდი. მარიამ კანიბალი მეგობრებო გაიცანით. ხო, მე ხო ადრე დამიწერეს კანიბალი ხარ და. ხალხო მიშველეთ რა გავაკეთო, ა? ამან დააქცია ნიკაო, ხალხი წერს ხო? აუ, აბა ნახე რამდენი ფოლოვერზე ავედით, 33000 თუ ავედით გადავიღოთ ვიდეოები მერე. ხალხო 32400 კუჭი აქ მე ხალხო რატო მაბულინგებს ჩატში? ეს მართლა, მართლა ამდენს კი არ ვჭამ. თუ გინდათ რომ ჩვენი ვიდეოები ნახოთ, აუცილებლად გამოიწერეთ ზევით. იქნება აგერ გამოწერის ნიშანი და უბრალოდ დააჭერეთ და 33000 გავხდეთ და 33000 თუ გავხდით, მაბულინგებენ ჩატში. აუცილებლად 33000 თუ გავხდით, შემოგთავაზეთ უმაგრეს ვიდეოებს. ამიტომ აგე ნინი მადლობა ფოლოვისთვის. ლიკა მადლობა ფოლოვისთვის, რა საყვარელი ხარ. მარია მადლობა, ვაიმე, რამდენი თეკლა მადლობა, გადაუხადე მადლობა, ვინც გვაფოლოვებს მარიამ, ხო? ყველა ჩვენი მეგობარია. წავიდეთ ეხა ვიდეოები გადავიღოთ. მეგობრებო, 2400 კაცი გვიყურებს და ძალიან მეუხერხულება ახლა ლაივის გაცშვა, მაგრამ ახლა ჩემ TikTok-ზე დავდებ ვიდეოს და ეს ვიდეოები აუცილებლად გადაამოწეთ. 2400 კაცი გვიყურებს, რა ნამუსი გაცშვა, მაგრამ ვიდეოები დავდოთ და მერე შემოვიდეთ ისევ. კაი, მოდი მაშინ ვიდეოებს გავაძრობთ ეხლა და მერე შემოვალთ ლაივში ისევ, ოკეი? მარიამ გთხოვთ თავზე ხელი ტექნიკურად გადაუსვიო. აჰა, მიდი გადამისვი რაღაც ტექნიკურად. აჰა, მიდი წავიდა. რა საყვარელია შეხედეთ. ბიჭო, თმები გაგეყინა. მართლა გაეყინა ხალხო თმები. მიშველეთ, მე მაქვს გაყინული. კარგი, წავედი, 2000 რამდენი 500 კაცი გვიყურებს. როგორ გავთიშო ლაი რა ნაგუსი გავთიშო, ყველა გვიყურებს, აი ვაინტერესებთ, მაგრამ შენი ბრალია ყველაფერი. კაი, მაშინ ხალხო ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ახლა უნდა დავდო ვიდეო მე და მარიამის და აუცილებლად გადაამოწმეთ და ნახეთ. ეს ვიდეო აუცილებლად სანახავია, ამიტომ გადადით და ნახეთ ვიდეოს დავცხებთ. მაგრამ უი, სულ რაიმე ეს როგორ დამოვიწყდა გოგო, ნახეთ 2500 კაცი ვართ. ჩვენ გვაქვს ჩათი, ჩვენ არა მე. ჩავახა ჰაუსი ერორზე. მეც მაქვს ჩატი სხვათა შორის. ხო, Facebook-ზე რო გადახვალთ, ჰაუსი ერორ ჯავახაზე. მან რო გადახვალთ, მერე იქნება რაღაც ჩათი რა, მესენჯერ ჩათი იქნება და იქ გაწევიანით, იმიტომ რომ იქ ანუ და TikTok-ზე ავდებ ვიდეოებს, იქ უფრო ვდებ ხოლმე ვიდეოებს რა და ვყრიე და ანუ ხალხი ჩემი მეგობრები არიან ყველა 800 კაცია და 800-ს მეგობრები ვაფშე რა. და იქ რო შემოხვალთ, იქ ვაგდებ ყოველ წამში ვიდეოებს, ამიტომ გადმოდით ჩატში, გაწევრიანდით და ძალიან ბევრ ვიდეოებს ნახავთ ჩვენსას. ასე ნახეთ რა მაგარი გოგოა. ნახეთ რა საყვარელია, უყურეთ. ნახეთ. რა ნუ დაინახოს ხალხმა, რა ნუ. თქვენი ამე. ხო და მაგ ჩატში გადმოდით და გამოიწერეთ არხი, ეხლა გადმოდით და აუცილებლად დაელოდეთ 2 წუთში დაიდება ვიდეო რა. ო ბიჭო 2400 კაცი გვიყურებს. ეს ყველაფერი. 32500 გამომწერი ყავს მეგობრებო, უღრმესი მადლობა. 32500 ყავს. ცოტა ხანში 33-ზე წავალთ. უეჭველი. აგე ავდივარ თქვენი კიდე მაფოლოვებს. მარიამ, სად რა ეხლა ნახეთ ტოვებს. ანუ რას იშავს ეს ხალხო? დისტანცია მაქვს შენგან. შორს. აუ მადლობა საჩუქრებისთვის. უღრმესი მადლობა, ნუ წუხდებით, საახალწლოდ ფულები შეინახე და რაღაცა გოზინაყები და რაღაცები იყიდეთ ხალხო. აუ ნაკური წითელი მაქვს ხვერი შეხედეთ, აუ ძალიან ცივა მართლა. გამოიწერეთ უცებ დავითას მოწოდება აუცილებლად. თეკლა უღრმესი მადლობა. კარგი, მაშინ რა გაწერია, როგორ შემოვიდეთ ჩატში? ჩატში ჰაუსი ჯავახასთან გადმოხვალთ. ჰაუსი ჯავახასთან რო გადმოხვალთ გვერდზე, Facebook გვერდზე. იქ იქნება ჩატი, იმ ჩატში რო გადახვალთ, აუცილებლად გავიჩნდები მე და აქედან ვყრი ხოლმე ვიდეოებს, საყვარელ ვიდეოებს, ამიტომ აუცილებლად უნდა ნახოთ ეგ ჩატები. ამიტომ ახლა ბოდიშით, excuse me. 9 მილიონი ლაიქსი ავედით და 20 ვაიმე ძალიან დიდი მადლობა ყველაფერთვის მართლა. წავედი ახლა გადმოდით ერთადერთი თქონა ის მექნება რომ ჩატში შემოხვიდეთ და თან აი აქ დააფოლოვოთ, აგერ ზევით იქნება ის რა. ვაიმე ამით ვერ ვიმეშვები. დაგვაფოლოვეთ და ნახავთ აუცილებლად ვიდეოებს. წავედი ახლა ჩატშიც გელოდებით, მესენჯერ ჩატში იქ ჩავყრე ვიდეოებს აუცილებლად. ნახვამდის მიყვარხართ აბსოლუტურად.